მოგესალმებით მეგობრებო, ყველას, ჩემი სახელია ლუკა და მე დღეს ვთამაშებ Car Parking. ეს არის რიგით მეოთხე ნაწილი, 5 დღეში 5 მილიონის აგროვება. წინა ვიდეოში არის ესეთი ორი მანქანა ავიღეთ, ეს პირველი და ესეც მეორე, რომელსაც ალბათ ეხლავე გავყიდ. ხო, ძალიან იაფად ავიღეთ ეს მანქანები, ახლა ცოტა გავალამაზებ ამ მანქანას და მერე გავყიდ. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი მანქანა, რომელსაც პირდაპირ ეხლავე გავყიდი. ეს ვიდეო ცოტა დიდი გამოვა, იმიტომ რომ ცოტა დღე დაგვრჩა რომ 5 მილიონი ავაგროვოთ და აქ ვეცდები რომ მინიმუმ 1 მილიონს ცოტათი გადავცდე მაინც. წინა ვიდეოებს ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვიხდით. და ახლა ვნახავ რა მისები მაქვს შესასრულებელი. ერთია მგონი ყველაზე მარტივი. და მოდი პირდაპირ შევაგდოთ აქ გასაყიდად. რამდენად ვიყიდე 8000-ად მგონი. დავაწეროთ 30000. აი ეს. იმედია მალევე იდიან. აი ვაცდი რომ აი ამ BMW-ს გავცვალო ეხლა თუ გამიცვლის. მაგერ Dodge-იც შემოგვეწია, ნახოთ როგორ ფასს დაადებს. რა 10 მილიონი. ფული ამდენი გვაქვს? 150000. ურამდელი უთხრათ 100 კ. ნახოთ აბა. ნახეთ F90-ს რა იაფად იდის 3 მილიონად და მე ფული არ მაქვს. აგერ 50000-ად ვიყიდი აი ამ მანქანას, ჩემი აზრით ძალიან იაფია და ჩემი მანქანა მოტეხის. აი ესეთი მშველელი მანქანა დავითვლით, რომელიც სადღაც 120000 იღებს, ისე რომ იყიდო. და მოდი ახლა გავალამაზებ და გავყიდი. სპოილერიც ესე დავმაგრო. საბოლოოდ ესეთი მშვენიერი მანქანა გამოვიდა. აქ შემოვედი სადაც ქოინებად ყიდიან მანქანებს და ტყუილად შემოვედი მე ხო 50 ქოინიც არ მაქვს. ერთიც ვნახოთ და ეგ. ესეც ასე შემოვედით, ეხლა ვეცდები რომ იმეს გავაცვალო, შედარებით სოლიდური მანქანაა ეს, ვიდრე წინები ყავდა. ნუ კი ყავს ეხლა იქ Porsche. აი, მამან არ გამიცვალა, მოდი კიდევ ვცადოთ მშვენიერი Rolls-Royce-ია. აუ, არასწორად ვამბობ. ეხლა ვეცდები რომ შემოვლია რომ მთლიანი მაპი და ვიპოვო ფული ხვდებით მწვანე ჩემოდნებით რომ ყოფილა ეგენი. და ხო, წინა ვიდეოში თქმა დამოვიწყდა რომ დაწერეთ კომენტარებში თუ სხვა რა ტიპის კონტენტის შემოგთავაზოთ, ანუ თამაშები რა. Brawl Stars-ი და რა ქვია იმას. Stumble Guys-ი შემიძლია შემოგთავაზოთ, იმიტომ რომ Stumble Guys-ი საქართველოში იშვიათად იღებენ ხოლმე და ჩვენ შემოვიტანოთ ბარემ YouTube-ზე. მაგოლი და შემიძლია უპრობლემოდ რომელიმე შემოგთავაზოთ. და კიდევ ის რომ კიდევ დაწერეთ ამ ვიდეოს ქვეშ რომ რა ქვია ამ თამაში ანუ რა ვერ გავიხსენე Car Parking-ში. სხვა როგორი ის გადავიღო რა ჩელენჯი კი არა ვიდეოები. აი მაგალითად ტაქსისტის ცხოვრება, აი გადამზიდის ცხოვრება, ანუ იმის ტრაილერის მძღოლის ცხოვრება, აი ეგეთი მარტივები შემიძლია შემოგთავაზოთ. ნუ სხვა რამეებიც და დაწერეთ კომენტარებში და მე კიდევ შემიძლია პოლიციის ეპიზოდებიც, მაგრამ არ გამოვა საინტერესო რა. აი GTA 5 რო იყოს პოლიციის ეპიზოდებს და ეგეთ რაღაცეებს სიამოვნებით შემოგთავაზებთ, მაგრამ Car Parking-ი და ეგეთი რაღაცეები ჯერ არ არის. აქ ვინც არ იცით, ეხლა აქ ახვალთ. აი ესე მოხვალთ. აქ შეხვალ და წინ არის აი ესეთი ფული. მიდიხართ. და რამდენი ავიღე? 11000, სულ 21000 გამომივიდა ეხლა. რამდენი მაქვს? 115000. და რაღაც კვესტი შევასრულე. კი არ მახსენდება სად უნდა წავიდე ეხლა რომ კიდე შემონდენები ვიპოვო. თუ რამე მარტივად გამოვტოვებ რაც ისოლელი ადგილებს დამიწერეთ კომენტარებში და შემდეგ ვიდეოშიც მევალ. აი ესენი ვიცი, ეხლა იქიდან გამოფლინდები სადაც წეღან ვიყავი. და იმასაც ავიღებ. ალბათ თქვენთან ერთად დავეშვები და ავიღებ იმ ფულს. წავიდა. არც თუ ისე სწრაფია, მაგრამ არც თუ ისე ნელია. იმედია არ გადავახტები. დავამიზნოთ აი სადღაც აქ არის. აუ გადავახტი. კაი, მანამდე სხვა ადგილას წავალ, წინას გავაჭრ, იქაც არის ხოლმე ფული. აი აქ არ ვიცი თუ იქნება, მაგრამ მგონი აქ არის. ახლა ვიშოვი მარტივ 5000, მაგრამ 5000 ძალიან ცოტა ვიცი. მაგრამ აი აქ ესე სწრაფად წახვალთ. და აი ამაში რო გაივლით კილომეტრები 100 რო წერია, მიიღებთ პლუს 5000. ავილეწ. მათ 400-ით წავს სულ არ. ნუ გლიჩი მყავდა, მაგრამ ის გლიჩები გავყიდე ყველა. და გლიჩი მე ზიზღე. და ფორმულათი, მთელი ფორმულა რო არის, მაგით გავიარე. და ეს მისიაც შევასრულე. 20010 კოინი, მშვენიერია. და ამასობაში 164000 აგვიგროვდა. ეს ცოტა დიდი ვიდეო გამავა, იმიტომ რომ ფული გვაქვს საშოვნელი მეტი. ოჩახ აქაც ყოფილა ხალხი. რა დავწე, რომ გამიცვალონ. ეხლა ისე დავწერე რომ დაიკერონ, იმიტომ რომ გამიცვალეთ ვიდეოს ვიხებ მეთქი. ქართულად არ დამწერია. და აქ წესით ფული ხო უნდა იყოს. კი ბატონო, აი 14000. ამ თამაში მანქანას აღარ ცვლიან თუ რა ხდებაო, ეღარ ხვდები. აგერ სასტუმროსთანაც მოვედი და აქაც პლუს 15000. და მოვედი სახელოსნოსთანაც და პლუს 16000 და ჩვენ გვაქვს უკვე 209000. აგერ კიდევ კილომეტრების არის ეს ქანოცოლდო. ჯეკლას გავცვალე და არ გამიცვალა. და აქაც პლუს 5000. აქ ზუსტად არ ვიცი იქნება თუ არა ფული, კი ბატონო. ეხლა კიდევ ვეცდები რომ ავიღო იქ პლუს 10000. და ესეც პლუს 10000. აგერაც მოვედი და პლუს 18000. ვიღაცამ 3000 ჩამირიცხა. მე ვუთხარი ვიდეოში გამოჩნდები მეთქი და აგერ გამოჩნდება მარი. წავალ ახლა ბაზარზე. აქ შემოვედი დესერტიდან. მგონი დესერტი გვია ხო იმას თუ არ მეშლება. დავეცდები რომ კიდე გავყიდო ეს მანქანა 150000. აგერ მანქანებს ყიდიან რაღაც და რამე იაფი-ფასი ეს ძალიან მომწონს რაღაც ეს მანქანა და აუ 40 მილიონიო. 400000-იო. აგერ კიდე ყიდეს ვიღაც მანქანას. იმედია იაფად გაყიდეს ძალიან. 262000-ის დაბლა. აუ მეყიდა. ვერ ვიყიდე. აუ, აგერ ვიყიდე. ხო ვიყიდე. კი ბატონო, ეხლა ამას ძალიან ძვირად გავყიდე. აი ესეთი მშვენიერი მანქანა დავითერით. ამ ვიდეოში ეხლა ყველა უნდა ამოვყიდო. 1 მილიონი ვიშოვო. ვიღაც მეუბნება რომ აი ამ მანქანაში გამიცვალეო და რაღაც არ მგონია. ესეც ასე შემოვედი და მოდი ამ მანქანას დავაწერ 650000. არა, 700 იყოს, რატომაც არა, 750000. იმედია ეგრევე იყიდია. ეს BMW შემოაყენა აქ ამ BMW. ნუ მშვენიერი არ არის. უფრო გავალამაზებთ ჩვენ. მაგრამ თუ გაყიდის უკეთესი იქნება. ეს მეც აგილებთ ჩატში. ეხლა შემოვედი ქართველები ძუნწები არიან ზოგ-ზოგიერთი ყველა რა. მანქანას არ ყიდულობენ და წავედი ეხლა უნდა ვცადო ინგლისელები. შემოვედი ინგლისელებთანაც და 550000-ად ვყიდი. $1 დავუწერე რომ მომყიდოს და 15 მილიონი. $100 ვიყიდი სუპრა. შეხედეთ რა მაგარია, მოიცა ეს არ არის. აი, აუ გაქრა. ძალიან მაგარია. ეხლა უკვე გაჩვენებთ. აი ამას მინდა რომ გავუცხორო. წირო მაკლარენი დგა. მაგრამ მგონია რა. თუ კი, არა არ გვინდა. ეხლა მოდი შევალ და განახებთ იმ სუპრას. შეხედეთ, აი ეს ვიყიდი $100-ად. და უკვე 8 მანქანა ყავს ამასობაში. შევიდეთ ეს რაღაც ჯანდაბები რო აქ დაკრული მოვაშოროთ ყველა. და აი ესეთი ნამდვილი სუპრასფერი გავხადოთ. აი ესეთი. საბოლოოდ აი ესეთი მშვენიარული გამოვიდა ჩვენი სუპრა. ერთი დორალი უთხარი ლამასაც რო დაეწერა, გაიყვანა და შემოიყვანა. ანუ არა, 20,000 დაწერა. აგერ ფერარი გაიჩთა, ნახოთ რა ფასს დაადებს. რა გონია ეხლა მე 8000 მაქვს თითქმის. რო ვიყიდო, მაგრამ გაიყვანა. მოკლედ მეგობრებო, აი ასეთი მანქანები ყავს და მოდი ამ ეპიზოდსაც აქ დავამთავრებ. ნუ კაი რაოდენობის მანქანები ვიშოვეთ, 1 2 3 მანქანა ყავს უკვე ძალიან კარგი. შემდეგ ვიდეოში ამათი გაყიდვა იქნება, ფული საერთოდ თითქმის აღარ გვაქვს და აბა ჰე, ნახვამდის.